Normanebis batonoba Inglisis istoriashi gamoircheva mat mier agebuli massiuri tsikhasimagreebita da akhali kanunebis chatserit. Tuntsa ert-ert magatatsebam nadirobam aseve mnishnulovani gavlena moaghdina matse. Norman დიდებულებს როგორც ქალებს ისე მამაკაცებს დიდი ინტერესი ჰქონდათ მტაცებელი ფრინველებით ნადირობის მიმართ, რასაც ბაზიერობა ეწოდებოდა. Სანადირო ტერიტორიების დასაცავად ნორმანმა დიდებულებმა მიწების საკუთარ მფლობელობაში აიღეს და უბრალო ხალხს ნადირობა აუკრძალეს. Ქორების ნადირობა გამოირჩეოდა მაღალი სიმაღლიდან მოულოდნელი ვარდნით და მსხვერპლის სწრაფი დაჭერით. Mati მომზადებისთვის იყენებდნენ ტყავის სპეციალურ დამჭერს, სატყუარას, რომელზეც მიმაგრებული იყო საჭმელი. Ეს ფრინველები ძირითადად ნადირობდნენ სხვა ფრინველებზე, როგორებიცაა ჯუჯები და ფაზანები. Ნადირობის დროს ქორს ხშირად თავისი მსხვერპლი შორმანძილზე მიჰქონდა, ამიტომ მხედრები მას ცხენებით მიჰყვებოდნენ, რათა ნადირობის პროცესის მოწმე ყოფილიყვნენ. Მას შემდეგ რაც ქორი დაიჭერდა მსხვერპლს, მას აჭმევდნენ თავის ნანადირებს და იმ დღეს აღარ გამოხავდათ ნადირობაში, რადგან ის ცაში აღარ ფრინდებოდა. Ამის გამო ნადირობით გასართობად რამდენიმე ქორი იყო საჭირო. ქორებს აღიზიანებდა ცხენი ტრანსპორტირება, ამიტომ მათ სპეციალურ ჩარჩოზე, კეჩზე ათავსებდნენ. Მიუხედავად იმისა, რომ ქორებით ნადირობა მხედრების სპორტად ითვლებოდა, შევარდენით ნადირობა ფეხით ხდებოდა. შევარდენი ქორებისგან განსხვავებით ნადირობდა გაშლილი ფრთებით და თავიანთ მსხვერპლს პირდაპირი მიმართულებით მიჰყვებოდა ხშირად დაბალ სიმაღლეზე და ტყიან ადგილებში. Ნადირობაში ქორებს გამორჩეული მხედველობა ეხმარებოდათ. Როცა ისინი არ ნადირობდნენ, მათ თვალებზე ტყავის ნიღაბს აფარებდნენ, რაც სიმშვიდის შენარჩუნებაში ეხმარებოდათ და მათ ზედმეტი აღელვებისგან იცავდათ. ცის ბრძანებლები, მიწის ბრძანებლების მფლობელობაში. ქორები და შევარდენები ძალაუფლებისა და სტატუსის სიმბოლოებად ითვლებოდნენ და ნორმალური იდენტობის განუყოფელი ნაწილი იყვნენ.